რიჩარდვისთვის პრეზიდენტის მრჩეველი პოლიტიკურ საკითხებში ფიქრია ჭიხრაძე იყო ჩვენი სტუმარი. ახლა ვახუშტი მენამდე კონსტიტუციონალისტი უპასუხებს შეკითხვებს. აღმშვიდობისა ვახუშტი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. დავიწყოთ ამ საკითხით, რომელიც ძალიან აქტუალურია დღეს. თანათავმჯდომარეები უნდა ყავდეს ამ კომისიას, თუ მხოლოდ ერთი თავმჯდომარე თქვენს ასს მოვისმენთ ახლა? Мы ვფიქრობ, რომ საკმაოდ ლოგიკურია იმ ტრადიციის გაგრძელება მოქმედი პარლამენტის თავმჯდომარის მიერ, რაც წინამოწვევის პარლამენტში ჩაეყარა საფუძველი, როდესაც მაშინაც ბატონ იოსუფაშვილი გახლდათ, შეგახსენებთ, საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე. ეს გამომდინარეობს კონსტიტუციის დღევანდელი მოდელიდან, სადაც ინიციირების უფლება საკონსტიტუციო ცვლილებების აქვს სწორედ პარლამენტის წევრებს და ამდენად მგონია, რომ სწორი არის, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს ამ ჯგუფს. რა თქმა უნდა, ეხა არაფერი არ დაშავდებოდა განსაკუთრებული პრეზიდენტს თუ თანათავმჯდომარედ დაასახელებდნენ, თუმცა რა შეცვლით, აი უფრო მეტ ლეგიტიმაცია შეძენდა თუ რა მოხდებოდა? არ ამგონია აქ ლეგიტიმაციის კრიზისზე ხა რო ვისაუბროთ, ეს სწორი იყოს. ლეგიტიმური იქნება და არც ერთი მისხალი ლეგიტიმაციას არ დააკლდება პარლამენტის მიერ და პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით შექმნილ საკონსტიტუციო კომისიას. ჩემი გემოვნებით ეს მოდელი უმჯობესია, თუმცა ნუ არც ის იქნებოდა ტრაგედია, ეხა პრეზიდენტი რო გამხდარიყო თანათავმჯდომარე. უბრალოდ არავითარი არსებითი განსხვავება აქ არ გვექნებოდა, ну ფორმალურად განსაკუთრებით, იმიტომ რომ პრეზიდენტი წარმოადგენელი ერთხაც იქნებოდა, ერთი ხმა ექნებოდა თანათავმჯდომარეობის პირობებში, ერთი ხმა ექნებოდა. უბრალოდ კომისიის მუშაობაზე პოლიტიკურად პასუხისმგებელი იქნებოდა პრეზიდენტის პრეზიდენტიც და მეორე მხრივ რაში უნდა ჭირდებოდეს იმგვარ პრეზიდენტს ამ პასუხისმგებლობის, ან პრეზიდენტის პასუხისმგებლობის აღება იმგვარ კომისიაში, სადაც ის არ არის წარმოდგენილი. მაგრამ თვითონ საინტერესო არის ის, რომ ამ ინსტიტუტის ბედი, არჩევის წესი უნდა გადაწყვიტოს სავარაუდოდ ამ კომისიამ, ხო, უბრალოდ რეკომენდაცია უნდა შეიმუშაოს. რა თქმა უნდა, ყველა კონსტიტუციური ინსტიტუტი უნდა შეეხოს ამ ლოგიკით, მაშინ შეიძლება ყველა საკონსტიტუციო სასამართლოს შეეხოს და საკონსტიტუციო სამართლოს თავმჯდომარეს თანამდებობა დაგვენიშნა მაშინ. აი ამას ეს არ არის მნიშვნელოვანი. მესმის, აი საინტერესო არის, ვახუშტი, აი საინტერესო არის, აი თქვენ თქვით, რომ შეიძლება ბევრ მიმართულებას შეეხოს, მაგრამ შეეხება კი ყველას, იმიტომ რომ ეს 4 თვე ბევრ დამკვირვებელს აფიქრებს, რომ უკვე გადაწყვეტილი ხომ არ არის საკითხი. ეს აფიქრებს, ეს ეჭვი ცხადია არსებობს. დამაფიქრებელი არის ის, რომ ძალიან რთულია 4 თვეში ამ პროცესის წარმართვა, ძალიან ინტენსიურად უნდა იმუშაოს საკონსტიტუციო კომისიამ და ასევე მნიშვნელოვანია რა იქნება მოცულობა, ხო? თუ ეხა ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ შე არ მოდელს არ ვცვლით და მაშინ მხოლოდ რაღაცა, ასე იგი ხარვეზები რაცა იმას ვასწორებთ, მაშინ 4 თვე პრინციპში საკმარისია, ოღონდ მაინც ინტენსიური მუშაობის პირობებში. მაგრამ თუ ეხა ჩვენი კორპალატიან პარლამენტზე მსჯელობთ, პრეზიდენტის არჩევაზე მსჯელობთ, რეგიონებზე მსჯელობთ, საარჩევნო სისტემის საკითხი. საარჩევნო სისტემა მე ვფიქრობ, რომ 4 თვეში მოესწრება. მაგრამ აი ორი პალატა, რეგიონალური სისტემა ძალიან გაჭირდება, უკიდურესად გაჭირდება, ფანტასტიკის სფეროს განეკუთვნება. არ ვიცი, ნუ ვისურვებდი, რომ ეს შესაძლებელი იყოს, მაგრამ იქნება ამისი რესურსი. ამდენი დრო რო დაახარჯოს. გაჩნია რა საკითხებზე ჩამოყალიბდებია, რა საკითხებზე იქნება მსჯელობა. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ძალიან ფართო იქნა 4 თვე, ბევრ კითხვის ნიშანს შობს, ბუნებრივია. მე მაინტერესებს ამ პროცესში, აი როდესაც საუბრობდით ასე ვთქვათ ფართო წარმომადგენლობაზე, არის უზრუნველყოფს ფართო წარმომადგენლობას ის ჩამონათვალი, რომელიც უკვე ვახსენე მე, რაც თქვა პარლამენტის თავმჯდომარემ. საპარლამენტო და არასაპარლამენტო პარტიები, კონსტიტუციური ორგანოები, სამოქალაქო სექტორი და ექსპერტები. ცხადია, ეს მაინც ძალიან ზოგადად ჩამონათვალია. კონკრეტულად რა იგულისხმება ამას, ჩვენ უნდა ვნახოთ.
თავარი არის რა, რა თქმა უნდა, ამგვარმა წარმომადგენლობამ შეიძლება უზრუნველყო საზოგადოების ჩართულობა. Ого, მთავარია რომ ჩვენ არ მივიღოთ იმსეთი კომისია, სადაც რეალურად ქართული ოცნებისადმი ლოიალურად განწყობილ კანდიდატებს წარგვიდგენენ როგორც საზოგადოების წარმომადგენლებს. ანუ ეს არის მთელი ეხა ამოცანა, რომ როგორ დაკომპლექტდება, რამდენად დაკომპლექტდება კომისია იმ ადამიანებით, ვისაც აქვს გარკვეული ერთი მხრივ ლეგიტიმაცია, ანუ შეიძლება იყოს ვიღაცა, ვისაც ლეგიტიმაცია აქვს და მეორე კომპეტენცია, რომელსაც შეიძლება ლეგიტიმაცია არ აქვს, მაგრამ კომპეტენცია. მაგრამ მნიშვნელოვანი ასევე ობიექტური მიდგომები საკითხისადმი, ანუ რამდენად იქნება მიკორძოებული ან არ იქნება. დამოუკიდებელი ადამიანები უნდა ყავდნენ აქ და წინასწარო კომისია არ უნდა იყოს განწირული ქართული ოცნებისადმი ლოიალურობით. აი ეს კიდევ ერთ საკითხს ჩვენ საუბარი დასასრულს უახლოვდება და მინდა რომ ერთ საკითხზე გავამახვილოთ ყურადღება. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ხაზი გაუსვა ერთ თემას. პარლამენტის მიერ მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების პროცედურა გადახედვა საჭიროებს. აი შეგიძლიათ განგვიმარტოთ ეს საკითხი, რაზეა ლაპარაკი. 2013 წელს საფხულის დასაწყისში 10 კონსტიტუციური სამართლის სპეციალისტმა სხვადასხვა უნივერსიტეტიდან მიწერა წერილი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს მაშინდელს და იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს, სადაც მიუთითებდა რამდენიმე საკითხს, რომელიც სასწრაფოდ მოითხოვდა გადახედვას საქართველოს კონსტიტუციაში. მათ შორის ერთ-ერთი ხელმომწერი ვიყავი მე და სწორედ ერთ-ერთი საკითხი იყო ეს. პრობლემა, ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა, მთავრობის უნდობლობა. დღეს ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს რამდენიმე გადახვევა კონსტიტუციონალიზმის პრინციპებიდან. ერთი გვაქვს 90 დღიანი პროცედურა, მეორე გვაქვს უაღრესად რთული პროცედურა, პრეზიდენტ შეუძლია პრემიერ-მინისტრის ახალ კანდიდატურას, რომელსაც წარადგენს უნდობლობის მსურველი და ინიციატორი დეპუტატები, ვეტო დაადოს და 90 ხმამდე იზრდება ამ შემთხვევაში პარლამენტის. ანუ დღეს პარლამენტს უჭირს თავრობის გაშვება, ხო? ფაქტობრივად არ შეუძლია და ფაქტობრივად არ შეუძლია უნდა გამარტივდეს საკითხი იმგვარად, რომ უფრო ადვილად მოახერხოს ეს მთავრობას აძლევს შესაძლებლობას ფაქტობრივად დომინირება განახორციელოს პოლიტიკურ პროცესებზე. ამიტომ მე აბსოლუტურად ვიზიარებ პარლამენტის თავმჯდომარის ამ ხედვას, რომ ეს საკითხი უნდა შეიცვალოს და სხვა შორის ის ერთ-ერთი კრიტიკოსი იყო, ეს არ უნდა დავკარგოთ 2010 წელს, როდესაც მაშინდელი მოდელი განისაზღვრა, სწორედ მაქედან არის შემორჩენილი ეს უნდობლობის ესეთი გართულებული პროცედურა. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა პარლამენტის გაძლიერება პირველ რიგში, თუმცა ეს არ იქნება საკმარისი, ისევე როგორც ძალიან კარგია შეპირება, რომ ვენეციის კომისიის უარყოფით დასკვნების შემთხვევაში უარყოფილი მუხლები არ იქცევა კონსტიტუციად, მაგრამ არც ეს არ არის საკმარისი. ჩვენ გვჭირდება პარიტეტული, პროფესიული და ლეგიტიმური საკონსტიტუციო კომისია, რომელიც იმუშავებს ისე, რომ მომზადდეს დაბალანსებული სისტემა ძლიერი პარლამენტით და რაც შეიძლება მეტად დანაწილებული ხელისუფლებით. გმადლობთ. რომ თავიდან ავიცილოთ ძალაუფლების კონცენტრაცია, რაც არის ჩვენი მთავარი შიში და ჩვენი მთავარი უარყოფითი